შეიძლება ითქვას, რომ ახლა სწორედ ძებნა არის გამოცხადებული თეატრალურის რექტორზე და ეთიკის საბჭოს წევრებზე დღეს თეატრალურ უნივერსიტეტთან გარიცხული სტუდენტების მხარდამჭერები, პროფესორ-მასწავლებლები შეიკრიბნენ, სხვათა შორის მისულები იყვნენ თეატრალურთან ამავე უნივერსიტეტის სტუდენტებიც და ითხოვდნენ ადმინისტრაციასთან შეხვედრას კონკრეტულ კითხვებზე პასუხების მოსმენას, თუმცა კარი ჩაკეტეს და უთხრეს, რომ სამუშაო დღე არ იყო დღეს და არც სამუშაო საათები დაახლოებით 2 საათი იყო, როდესაც ეს განმარტება გააკეთა თეატრალურმა, რომ დასვენების დღე იყო დღეს მათთვის და უნივერსიტეტში არც ერთი ადამიანი, არც ერთი პასუხისმგებელი პირი არ იმყოფებოდა, თუმცა დანებებას მაინც არ აპირებენ სტუდენტების დამცველები. ხვალ დილის 10 საათიდან შეიძლება ითქვას, რომ ყურადღების ცენტრში იქნება თბილისის თეატრალური უნივერსიტეტი, რადგან კვლავ აპირებენ სტუდენტების მხარდამჭერები იქ მისვლას და კითხვებზე პასუხების მოთხოვნას. ჩვენ გთხოვთ, რომ დაუკავშირდეთ ამ ადამიანს, უთხრათ, რომ ჩვენ სხვადასხვა უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებს, კოლეგებს გსურს შეხვედრა უნივერსიტეტის რექტორთან და კომისიასთან, ვინც მიიღო სტუდენტების გარიცხვის შესახებ გადაწყვეტილება, გვაქვს კითხვები. ვეცადეთ აკადემიური საზოგადოება, რომ დავლაპარაკებოდით უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, ვინც ეს გადაწყვეტილება მიიღო და ვინც პასუხისმგებელი არის ამ პროცესებზე. დაცვამ გითხრა, რომ მას არ შეუძლია რექტორთან უშუალოდ დაკავშირება და შესაბამისად ის უკავშირდებოდა თავის უფროსობას და საბოლოოდ მივიღეთ მხოლოდ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სამუშაო ტელეფონის ნომერი და პლუს რადგან დღეს არ არის სამუშაო დღე, არ არის 11 მარტია. მე ნუ მომთხოვთ პასუხს დასვენების. ჩვენ გვითხრეს, რომ დღეს არავინ არ არის უნივერსიტეტში. მომკავშირული კრებები ეწყობოდა ხოლმე ასე სტუდენტების გარიცხვის მოთხოვნით. აი მე მგონი იმ ეპოქაში ვართ ახლა და ამას უნდა გავუსწოროთ თვალი. ჩვენ ყველანი ვთხრით გვირაბს ლონდონიდან ბომბეამდე. კულტურა არის ყოველთვის ქვეყნის გამოხატვის საშუალება, ქვეყნის სარკე. აი როდესაც ამას დაეძგერები, ეს უკვე ძალიან კაფეო სურათია ვის მხარეზე ხარ და სადა ხარ. ნოტარი დამესის გურაბანიძე ეთქობა, ისიც იქ აღშფოთებულია. ჩვენი წერილი დავიწყეთ ბატონი მიხეილ თუმანიშვილის სიტყვებით, რომ პირველ რიგში უნდა მოქალაქე აღზარდო, რომელსაც აზროვნების უნარი აქვს და ხელოვნება სწორედ ამისკენ არის მიმართული. არ შეიძლება შენ სტუდენტთან ძალისმიერი ენით ლაპარაკი. რაც შეეხება გიორგი შალუტაშვილს, 3 თვის წინ აი აქ, აი ამ ადგილზე ვიდექით, ანდრო ჭიჭინაძის დაკავების მომდევნო დღე იყო, ჩამოვიდა ეს პატივცემული და ელემენტარულ კითხვებზე ვერ გასცა პასუხი. ელემენტარულ შეკითხვას ვერ უპასუხა, სოლიდარობას უცხადებდა თუ არა უკანონო დაკავებულ ანდრო ჭიჭინაძეს, რომელმაც ეს უნივერსიტეტი დაამთავრა. ეს ვერ გაბედა, იმიტომ რომ ის არის მონა. მას ჰქონდა 3 თვე ამის მოსაფიქრებლად, ამ ამ შეკითხვებზე პასუხის გასაცემად, მან როგორც ჩანს, პასუხების მოფიქრების ნაცვლად თავი შეყო ლაფში, ტალახში და უბედურებაში. აი აქედან გამოსვლა მას ძალიან გაუჭირდება. თვალებში ვეღარ შემოგხედავს ვეღარასდროს. ციხიდან ღია წერილს აქვეყნებს სინდისის პატიმარი ანდრო ჭელიძე, რომელიც მიმართავს სწორედ თეატრალურის უნივერსიტეტის რექტორს, მსახიობი, რომელიც არის დაპატიმრებული ანდრო ჭიჭინაძე აცხადებს, რომ მას ძალიან ბევრი კითხვა ჰქონდა რექტორთან, აინტერესებდა კითხვებზე პასუხები მიეღო, რა ხდება თეატრალურში, რატომ ექცევიან მსახიობებს, სტუდენტებს ისე როგორც ექცევიან ბოლო პერიოდის განმავლობაში, თუმცა მას შემდეგ რაც ანდრო ჭიჭინაძემ საკუთარი თვალით ნახა, რომ სტუდენტებს პოლიცია გამოუძახა, საკუთარმა რექტორმა მისთვის ყველა კითხვას პასუხი გაეცა. ღია წერილი სულ ცოტა ხნის წინ გამოიტანა ანდრო ჭიჭინაძის ადვოკატმა გლდანის მერვე დაწესებულებიდან, რას წერს მსახიობი, ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ. დიდი ხანია თავს ვიკავებ განცხადების გაკეთებისგან. დაჭერის დღიდან, რადგან ყოველთვის ვერიდები ღია დაპირისპირებაში შესვლას. ვაპირებდი გიორგი შალუტაშვილთან დალაპარაკებას გამოსვლის შემდეგ.
კითხვები მქონდა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ექცევიან ჩემს მეგობრებს, ღირსეულ ადამიანებს, რასაც აკეთებენ მთელი ამ დროის განმავლობაში სრულიად მიუღებელია. არის და აქამდეც იყო. განსაკუთრებით იმ ადამიანისგან, რომელმაც საბჭოთა კავშირის დროს გაბედა და დაუპირისპირდა სისტემას. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, კარგი და საპატივცემულო ურთიერთობა მქონდა მასთან. აქ ეს ბოლო ხარისხოვანია. წითელი ხაზია, როცა პრინციპულ, ერთგულ, თავისუფალ ადამიანებს ასე ექცევი. პოლიციას გამოუძახე, ვისთვის? ჩემთვის ყველა კითხვას პასუხი გაეცა. იმედია აღარასდროს შევხვდებით და შოთა რუსთაველის სახელობის თეატრის და კინოს უნივერსიტეტი გახდება ღირსეული სივრცე. როცა სახელმწიფო საკუთარ მომავალს და კულტურას ებრძვის, ეს შემაზრწუნებელია, ასე ფიქრობენ კულტურის სფეროს წარმომადგენლები. ისინი პირდაპირ აცხადებენ, რომ მართლა თეატრალურ უნივერსიტეტში ძალიან დიდი კრიზისი არის. წარმოუდგენლად მიაჩნიათ, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები, როგორ შეიძლება განახლდეს თეატრალურში სასწავლო პროცესი მაშინ, როდესაც 10 სტუდენტი არის გარიცხული უნივერსიტეტიდან მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი ქვეყნის მომავალს იცავდნენ. პროცესები ხვალ დილიდან თეატრალურ უნივერსიტეტთან შეიძლება ითქვას, რომ საინტერესოდ განვითარდება, რადგან პროფესორ მასწავლებლები ისევ გეგმავენ მივიდნენ თეატრალურთან და მოითხოვენ ადმინისტრაციასთან შეხვედრა.